რაღაც სხვა. ესე იქნება ხე პერიფრაზი რომ გავაკეთოთ, არა ოცნება, არა ნაციონალური მოძრაობა, არამედ რაღაც სხვა. ანუ სხვა ესენი ალბათ მოხდებიან და რა თქმა უნდა მოხდებიან პარტიაში, მაგრამ იქ მოხდებიან ის პოლიტიკური ძალები, იქ იქნებით ისინი, ვინც რეალურად წარმოადგენენ საზოგადოების განწყობას, მოთხოვნებს და სხვა. გასაგები ბატონოსის, რატომ არის მნიშვნელოვანი თქვენთვის როგორც პარტიის წარმომადგენლისთვის ეგრეთ წოდებული ნულოვანი ბარიერი? პირველ რიგში მივესალმები ტელემაყურებელს, დიდი მადლობა მოწვევისათვის. ახლა დავიწყოთ იმით, რომ რატომ არის მნიშვნელოვანი და საერთოდ ვისი მოთხოვნა იყო ეს. რატომღაც ყველა ამბობს, რომ მომიტინგეებმა მოითხოვეს, აი ახლა სულ ცოტა ხნის წინ დაწყებული განმავლობაში ეთხოვდა ოპოზიცია. მე აი ბატონმა გიგლამ თქვა, რომ ა ეს ხელისუფლება რო იყო ოპოზიციაში, მაშინ ვითხოვდით, რომ მე ცოტა შორს წავალ. 2007 წელს ვითხოვდით ჩვენ, რადგანაც იმ ცნობილი ფილმის არ იყოს, ყველა საინფორმაციო ღრუ ოპოზიციას დახშული ჰქონდა, არანაირი ტელე დებატები, არანაირი სატელევიზიო უზრუნველყოფა და ხმა ოპოზიციისა მოსახლეობამდე რადგანაც ვერ მიდიოდა, ჩვენ იძულებულნი გავხდით, რომ 2007 წელს დაგვეწყო გრანდიოზული მიტინგები მაშინდელ გაერთიანებულ ოპოზიციას და ჩვენი ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა იყო აი ეს პროპორციული არჩევნები. Ну ამის კატეგორიული წინააღმდეგი იყო ის თვალთმაქცი ორგანიზაცია, რომელიც თავის თავს ნაციონალურ მოძრაობას ეძახის, მაშინ იყო კატეგორიული წინააღმდეგი. რატომ არ არის ეს ინტერესში? ეხლა ვითომძდა მომხრეა და ვითომძდა ინიციატორია აი ამ მოთხოვნის. მას საკუთარი პოზიციები აქვს ამ საკითხთან მიმართებაში, თუმცა იგივე სამბაჭიანი ბარიერები არიან. აი ნულოვანი ბარიერთაც უკვე ეს არის ტერორისტული ორგანიზაცია, რომელიც ყველაფრით უკმაყოფილო, ყველაფერს აპროტესტებს, რასაც ითხოვს, ის მიიღო და ამასაც აპროტესტებს. და მე ეხლა ჩემ პოზიციას გეტყვი, ჩემი პარტიის პოზიციას, რატომ არის მნიშვნელოვანი ეს ნულოვანი ბარიერი და პროპორციული არჩევნები. ხო, კიდევ ერთ შევახსენებ ტელემაყურებელს, რომ იმ კომპრომისზე წავედით 2007 წელს, რომ 150 კაციანი პარლამენტიდან 100 ყოფილიყო პროპორციული და 50 მაჟორიტარული, ამაზეც წინააღმდეგი წავიდნენ. ეხლა მე მოგახსენებ, რაც წეგან გითხარი, რატომ არის მნიშვნელოვანი პარლამენტი იქნება მრავალპარტიული. ეს ყველა ვარიანტში მრავალპარტიული იქნება. შეიძლება ესა თუ ის პარტია დიდი რაოდენობით ვერ შევიდეს, მაგრამ 1, 2, 3 წარმომადგენელიც რომ შევიდეს, ამ პარტიას ხმა ექნება, საპარლამენტო ტრიბუნა ექნება. ის ქუჩიდან კი აღარ დაიწყებს თავისი პოზიციების და დაინაცვლებს უკვე საკანონმდებლო ორგანოში პროცესია. ქუჩის მაგივრად დარბაზებში გადაინაცვლებს ეს ყველაფერი და ეს იქნება კოლექტიური პასუხისგებლობის პარლამენტი. მე რატო ვამბობ კოლექტიური პასუხისგებლობის? პასუხისგებლობელი არის საერთოდ ხელისუფლება და უმრავლესობა, მაგრამ პარლამენტის თითოეული წევრი გარკვეულ პასუხისგებლობას ატარებს და ამიტომ არის ეს კოლექტიური პასუხისგებლობის მქონე საკანონმდებლო ორგანო შეიქმნება და ეს იქნება ქვეყნის განვითარების, სტაბილური განვითარების გარანტი, რადგანაც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს ყველა ქუჩის მიტინგი იყო ჩვენი მხრიდან, მაშინდელი ოპოზიციიდან იძულებითი ნაბიჯი, რადგანაც ჩვენ არ ქონდა არც საპარლამენტო ტრიბუნა, არც სატელევიზიო უზრუნველყოფა. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს და ხო კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ხო წეგანაც მოგახსენეთ, ამასაც აპროტესტებს ნაციონალური მოძრაობა. აი ეხლა ხვალ დაუშვათ, რომ გამოვიდეს ხელისუფლება და თქვას, რომ 3%-იან ბარიერს ვაწესებ, ამასაც გააპროტესტებს. ეს არის მომართული ეს ორგანიზაცია სახელმწიფო გადატრიალებისკენ. სხვა მას შანსი ხელისუფლებაში დაბრუნების არ აქვს, ისევე როგორც 2003 წელს ხელისუფლებაში მოსვლის შანსი არ ჰქონდა, რომ არა რევოლუცია, სახელმწიფო გადატრიალება. აი ეს ეგრეთ წოდებული პარტია, ნაციონალური მოძრაობა და სტაბილურობის გარანტი იქნება მეთქი, იმიტომ ვამბობ მრავალპარტიული პარლამენტი, რომ იქ ორი პარტიის გარდა, ეხლა ხო ორპარტიულია ძირითადად, ორი პარტიის გარდა სხვა პარტიებიც იქნება და ხალხს ექნება საშუალება თავისი წარგზავნილები პარლამენტში. გასაგებია ბატონოს ეს გარკვეულ რისკებზე საუბრებენ, ამაზე ოდნავ მოგვიანებით, მანამდე ბატონო აკაკი, რა შანსს მისცემს ოპოზიციას ნულოვანი ბარიერი? ამაზე ილაპარაკეს, მაგრამ პარტიებში არ არის საქმე, ეს არის შანსი თვითონ ხალხისთვის, ქვეყნისთვის რა. იმისთვის რომ მისი წარმოდგენები და მრავალფეროვანია ეს ევროპული ქვეყანაა მართლა, ესე კი არის, აქ ველაპარაკობენ აი სომხეთი, აი მოლდოვა, აი უკრაინა. ისინი ეხლა გადიან იმ ეტაპებს, რაც ჩვენ მოვლილი გვაქვს საბედნიეროდ. და მეცმაშოროთ ის სამოქალაქო ომი ტიპის გამოცდილება რაც ჩვენ აქვს. ისინი ახლა არ ვიცი ეწყინებათ, არის გაიგებენ, არ გაიგებენ, ჩვენ ვასწრებთ მათ, ეს არის ფაქტი. ისტორიულადაც ასე იყო.
ჩვენი საზოგადოება გაცილებით მიუხედავად ის შორისა ევროპული ტიპის არის, ვიდრე ჩვენი აი ყოფილი საბჭოეთის შემადგენლები და თუნდაც ზოგიერთი ევროპული ქვეყანა. ამიტომ ამაზე ლაპარაკი ზედმეტია, ხალხს ექნება საშუალება თავისი წარმოდგენები, აი ეს მრავალფეროვანი ქვეყანაა საბედნიეროდ, ასახოს პარლამენტში, რაც აქ